დაუბრუნდით მეგობრებო, სტუმარი წიგნით ჩვენი რუბრიკა იწყება, რომელსაც დღეს მასპინძლობთ კაცა ვოლტერს, თარგმნელს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა. დიდი მადლობა, იმიტომ რომ მე ვიცი, როგორი რთული პერიოდია ახლა, განსაკუთრებით თქვენთვის, ადამიანებისთვის, რომლებიც ჩართულები არიან თბილისის ლიტერატურულ ფესტივალზე. და როგორც დასაწყისში გითხარით, გუშინ გაიხსნა ფესტივალი, ძალიან საინტერესო იყო გახსნაც და ქართული წერილობა დავაანონსე, იმისთვის რომ მეტი იცოდეთ. ჩვენ თან ჩამოსული სტუმრების შემოქმედების შესახებ და საერთოდ მათი ვინაობის შესახებ, ეს არის შესანიშნავი გზამკვლევი, შეგვიძლია ასე ვთქვათ, რომელიც ყდასაც სწორედაც ჩვენი სტუმარი ამშვენებს. კაცა, მოდი რაღაცნაირად ფესტივალის შესახებ გითხარი, წლევანდელი ფესტივალის შესახებ და შემდეგ გადავიდეთ წიგნზე, იმიტომ რომ ტრადიციულად წიგნი თან აქვთ ხოლმე ჩვენ სტუმრებს, მაგრამ მიზეზი რის გამოც კაცას ახლა არ ექნება თან ის შესანიშნავი და ძალიან გახმაურებული უკვე მთელ მსოფლიოში ძალიან გახმაურებული წიგნი, ამასაც გვეტყვის. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მართლაც გახლავარ წლევანდელი ლიტერატურული ფესტივალის სტუმარი და ძალიან მიხარია. პირველის ყოვლისა ეს იყო ჩემთვის სამშობლოში საქართველოში დაბრუნების საშუალება და მეორე ჩვენ ვიცით ყველამ ძალიან კარგად რა პირობებში ტარდება ეს ფესტივალი და ჩემთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ მეც ასე ვთქვათ ერთ-ერთი მონაწილე გახლავართ, რითაც მხარს ვუჭერ ასე ვთქვათ ამ ფესტივალს და მის მოტოს, რომ ლიტერატურას შეუცვლია ასე ვთქვათ პროტესტის ერთ-ერთი ფორმა იყოს და არის კიდევაც. მე წარმოვადგენ გარდა ამისა პოლონელ პოეტს, რომელიც თარგმნა, ეს გახავთ უშუა ჰონეკი, ძალიან ნიჭიერი ავტორი, თუმცა ის პროზაიკოსიცა, მის ბოლო გამოსა ბოლო მოთხრობების კრებული სახელწოდებით თეთრი ღამეები. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ქართველი მკითხველი გაიცნობს ამ წიგნს, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება და ძალიან დიდი მოწონება ხვდა წილად, ასე ვთქვათ მთელს ევროპაში შეიძლება ითქვას. ძალიან საინტერესო ავტორია და დღეს საღამოს, ასე ვთქვათ, რუის ნახევარზე გვექნება უშუალოდ პოეზიის კითხვა. რუის ნახევარზე ჩემში დავაზუსტოთ ადგილი გოეთეს ინსტიტუტში, რომელიც გმასპინძლობს და ძალიან მიხარი. კი ბატონო. კაცა, მოდი ახლა უკვე წიგნი წარმოადგინე ვირტუალურად, საუბრობთ ოლგა ტოკარჩუკზე. ოლგა ტოკარჩუკის თარგმანები, რომელიც ასე მონუსხა, ჩვენი მაყურებლის პირობებში უკვე დარწმუნებული ვარ თითქმის ყველა, თარგმანებით ალბათ მიგიდევნებიათ თვალი და ნახავდით სახელს და გვარს. სწორედ კაცა არის ის, ვინც ეს იქნება მე რამდენე წიგნი, მე ეს არის მეოთხე წიგნი. მეოთხე წიგნესთან, რადგან გამოიცა მოთხრობების კრებული, ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი რომანი ოლგა შემოქმედებაში იაკობის წიგნები და დაუდ გომელნი, რომელსაც მან ნობელის პრემია მიიღო. და ეხლა მაქვს ბედნიერება, ასე ვთქვათ, კარგი ამბავი მოვიტანე, რომ ძალიან მალე ამ წლის ბოლომდე გამოიცემა მისი სულ ბოლო რომანი, სულ ბოლო ნამუშევარი სახელწოდებით, ორიგინალის სახელწოდება გახლავთ ემპუზიონი, მაგრამ ქართველი მკითხველი მას სხვა სახელწოდებით გაიცნობს, სერქმევა ემპულსების ნადიმი. ასევე მოხდა ეს საფრანგეთში, რადგან მე ახლავე ახსნი, რატომაც სემპუზიონი უცნაური სახელწოდებაა, როგორც ალბათ შეატყვეთ, ყველა უპირველეს ყოვლისა კითხულობს თუ საიდან მოდის ასეთი უჩვეულო სახელი. სახელი არის ასე ვთქვათ ნაწარმოები ორი სიტყვისგან, ეს არის ემპუსები, ალბათ გახსოვთ, ეს არის არისტოფანეს ბაყაყებში ქალი ურჩხულები, ემპუსები და პლატონის
სიმპოზიონი, რომელსაც ქართველი მკითხველი ნადიმი სახელწოდებით იცნობს და ამიტომ რადგან ასე ვთქვათ, კარგ მკითხველს, რომელიც იცნობს პლატონს, არ დაეკარგოს ასე ვთქვათ ეს ბედნიერება, ესეთი მთარგმნელი ზრუნავს ამაზე. ზრუნავს ამაზე, რომ ასე ვთქვათ, ესე მოვიფიქრეთ ასეთი სახელწოდება ემპულსების ნადიმი. ემპულსებს, რა თქმა უნდა, ბატონ ლევან ბერძენიშვილს ვუმადლით, იმიტომ რომ არისტოფანეს ბაყაყები ზუსტად სწორედაც რომ მისი თარგმანით გაიცნო ქართველმა მკითხველმა. ხო, მაგრამ ესეთი საინტერესო, ასე ვთქვათ, სათაური აქვს. დასაწყისის უკვე დასაწყისი უკვე კარგია, გარდა ამისა წიგნს აქვს წამძღვარებული ფერნანდო პესოას სიტყვები. და უკვე ესეც ასე ვთქვათ, მე ჩაურთავდა ვიტყვი, რომ ეს არის ალბათ ყველაზე იდუმალი წიგნი, რაც საერთო ცხოვრებაში წამიკითხავს. ძალიან, ძალიან საინტერესოა, ამიტომაც მე ალბათ ძალიან ნაკლების ცოტა-ცოტა რამის გამხელა შემიძლია და ძალიან უნდა ვაკონტროლო თავი, რომ ასე ვთქვათ, დიდი საიდუმლოებები არ გავთქვა. და ამიტომაც ესეც უკვე ძალიან იდუმალი შესავალია ფერნანდო პესოას სიტყვები, რომელიც ამბობს, რომ ძალიან ყოველდღიურად ხდება ჩვენ ცხოვრებაში ესეთი ამბები, რომელთაც ჩვენ გონებით ვერ წუდებით და ჩვენთვის ნაცნობი კანონზომიერებით ამ ყველაფერს ვერ ავხსნით. და რადგან ვერ ვხსნით, ეს ყველაფერი დავიწყებას ეძლევა და ამიტომაც ამბობს, რომ არსებობს ცხოვრებისეული კანონი, რომ ის, რასაც ვერ გებულობ, რასაც ვერ ხსნი, დავიწყებას ეძლევა. და მე უმატებს ასეთ სიტყვებს, რომ ხილულ სამყაროს ანათებს მზის შუქი, მზე განაგებს ხილულ სამყაროს და უცნობი, ჩვენთვის უცნობი ჩრდილიდან გვითვალთვალებსო. და მე ამან ძალიან დამაფიქრა, როცა წავიკითხე და ეს კითხვა დავიწყე, რომ ეს უკვე ისეთი შესავალია, რომ პრინციპში არ იცი და თქვენ ძალიან კარგად მოგიხსენებათ, იმიტომ რომ ჩვენთვის ნობილია, რომ კითხულობთ ოლგას და ძალიან გიყვართ და იცით, რომ ოლგა არა მარტო თხრობის დიდო სტატია, ის არის ასე ვთქვათ, გაოცების დიდო სტატია. აი ეს მინდა კითხოთ ძალიან გულწრფელად. ესე იგი, იაკობის და დაუდგომელნის შემდეგ და იგივე იმ შესანიშნავი მოთხოვების შემდეგ ისევ გააოცებს კითხულს? გააოცებს, ყველა გააოცა. და უდიდესი წყლის რეზერვუარი ქალი რა თქმა უნდა, ეს არის საოცრება აბსოლუტურად, მას ამ წიგნს არაფერი საერთო არ აქვს იმ წიგნებთან, რომელიც მას საერთოდ დაუწერია. ის მას შევი არ შევია საიდუმლოების გათქმა და წინასწარ თქმა რაზე მუშაობს. რა მოვა და ეს წიგნი, ასე ვთქვათ, ეს იყო საოცრება, იმიტომ რომ მე თვითონაც არაფერი ვერ გავიგე. მე უკვე ძალიან ერთგული მკითხველი ვარ, მე მას ასე ვთქვათ მინიმუმ 25 წელიწადია უკვე კითხულობ, ვთარგმნი და როდესაც ეს წიგნი გადავშალე, გაოცებისგან საწავსულიყავი, არ ვიცოდი, იმიტომ რომ სტილიც კი აბსოლუტურად უცხო იყო. ანუ ეს არ არის მისი თხრობის სტილი და ეს არის გასაოცარი და ძალიან საინტერესო სამუშაო იყო. რისი გამხელად შემიძლია არის ის, რომ ეს არის თომას მანის ჯადოსნური მთის პასტიში. არის ერთგვარი პაროდია, ასე ვთქვათ, თომას მანის ჯადოსნური მთის. და ასე ვთქვათ, ძალიან მსგავსად იწყება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ მაშინდელ გერმანულ გერბერსტორფში, რომელიც არის ახლანდელი პოლონელი სოკოლოვსკო. ეს ქალაქი მდებარეობს ბრძოლ დაბა, მდებარეობს სილეზიაში, მთაში და იქ გაიხსნა სწორედ პირველი სანატორიუმი ტუბერკულოზით დაავადებულებისთვის დოქტორმა ბრემერმა, რომელიც მართლაც არსებობდა, მან გახსნა ეს პირველი სანატორიუმი, რომელიც ძალიან მონუმენტური შენობაა და საოცხოვო სანახავია. მქონდა ამის ბედნიერება, რომ იმ ქალაქში ყოფილიყავი და დამეთვალიერებინა ეს ყველაფერი თარგმნის პროცესში. და სწორედ ამ სანატორიუმის მსგავსად, ასე ვთქვათ, შეიქმნა დავოსის სანატორიუმი, რომელსაც თომას მანი თავის ჯადოსნურ მთაში აღწერს. და ესეც სწორედ ასე იწყება, როგორც თომას მანის ჯადოსნური მთა. ჩვენ ვიცით, რომ ხანს კასტორპი ჩადის, მატარებლით ადის, ასე ვთქვათ, დავოსში და ამ წიგნში მოდის მისი მთავარი გმირი მეჩისლავ ვოინიჩი. ჩადის გერბესტორფში, რადგან ეს ძალიან ახალგაზრდა კაცია, ის არის დაახლოებით 19-20 წლის და არის დაავადებული ტუბერკულოზით და აქვს ძალიან დიდი იმედი, რომ განიკურნება. საინტერესოა კიდევ, ასე ვთქვათ, ის ფაქტი,
როგორ იწება ეს ყველაფერი. Да, модис, чамодис Мячеслав Воинович, то маш чамоакс ламаз Горбесторфში, имачтан ერთად чамоакс ძალიან დიდი საიდუმლო. ძალიან დიდი საიდუმლო, ნამდვილად. ნამდვილად чамоакс ძალიან დიდი საიდუმლო. Да, ასე თქვა ჟანრის თავისებურება, ეხლა უბრალოდ ჟანრების და ამასაც განმარტავ, არმაძლევს იმის საშუალებას, რომ მეტი მოუყვე. Да, რატომ ჟანრების და არა ჟანრის, იმიტომ რომ თუნდაც ოლგა სანობელის სიტყვიდან ვიცით, რომ ის ძალიან წინააღმდეგია ლიტერატურის ჟანრის ჩარჩოებში მოქცევის. Და სწორედ ამ წიგნშიც ასე ვთქვათ, რამდენიმე ჟანრია. Ანუ შენ შეგძლია თავისუფლად, როგორც მკითხველმა, ის რამდენიმე ჟანრს მიაკუთნო და ამ იდუმალებით ის ცოტა დეტექტივიც არის, ცოტა ასე ვთქვათ, როგორც თვითონ წერს, ასე ვთქვათ, წერს ათაურთან. Ერთად არის ასევე ჰორორი, არის საშინელების ისტორია. Да, рад Торис ван გააკეთა მანამდე. Ესე ძალიან საინტერესო დამთხვევა იყო ის, რომ მან წარადგინა მარგარეტ ეტვუდის წიგნი და ილაპარაკა, ასე ვთქვათ, ქალებზე. ჩვენს გერბერსტორფში, სანატორიუმში არიან მამაკაცები, რომლებიც ჭობენ, საუბრობენ. Да, ძირითადად ამ საუბრის თემა არის ქალი. Და ჩვენ მათი საუბრიდან ვეცნობთ, ასე ვთქვათ, იმას, თუ რას ფიქრობენ მამაკაცები, არა მარტო მამაკაცები, არამედ მთელი საზოგადოება, ასე ვთქვათ, ქალებზე. მოქმედება ხდება 1913 წელს. Да, ასე ვთქვათ, მათი საუბრის ძირითადი თემა არის ქალი, რაც არის ძალიან საინტერესო, არის უაღრესად საინტერესო თანაც დღევანდელი გადმოსახედიდან. Да, карта мисим, რა თქმა უნდა, პოლიტიკაც ყველაფერს ისევე როგორც თომას მანთან. Да კიდევ მინდა აღვნიშნო, რომ ეს წიგნი არის ქალების ბედზე. ქალის როლზე და საერთოდ ქალებზე. ისე რომ ქალი გმირი ისევე როგორც თომას მანთან არ ფიგურირებს. Ანუ მთავარი გმირი ქალი არ არის. ქალი არ არის და გარდა ამისა არის კიდევ ძალიან ერთი ძალიან საჭირო პრობლემა განხილული, მაგრამ მე გპირდებით რომ ეს წიგნი გაგაოცებთ და არა მარტო ფინალი, იმიტომ რომ ფინალი მართლა გასაოცარია, რომელიც მეც კი ვერ ამოვიცანი, როცა პირველად ვკითხულობთ ასე ვთქვათ ამ წიგნს, დაახლოებით იცი რას უნდა ელოდებოდე ავტორისგან. Და როგორც ყოველთვის არის ძალიან საინტერესო მთხრობელი. აი ვინ არის ასე ვთქვათ ამ წიგნის მთხრობელი, ესეც ძალიან საინტერესოა და სამწუხაროდ ამასაც ვერ გავიხ. აი ესე ზამბოს. დამაინტერესა. ისინი ალბათ ვინც ჩრდილიდან გვითვალთვალებენ. როგორც შესავალი გვაუწყებდა ამის შესახებ. ოღონდ ისა რა ქვია, კაცა ახთოვანებული საუბრობ მესმის და აი ეს ყველაფერი სხვა წიგნებს რომ შევადაროთ თარგმანის თვალსაზრისით რთულია უფრო თუ შეიძლება ეს არ იყო ალბათ რთული ნესტან, იმიტომ რომ სტილიც მსგავსებულია თომას მანის სტილს, ამიტომ გამიკვირდა, ამიტომ რომ უკა სხვანაირად წერს და ჩვენ ვიცით, ის ამას არ მალავს, ამას ყოველთვის უსვამს ხას, რომ მისთვის უმთავრესია გადმოსცეს იდეა, რისთვისაც წერს, რასაც აწუხებს, მისი განხილვაც უნდა, ასე ვთქვათ, მაგრამ ლიტერატურული სტილი, ასე ვთქვათ, ლიტერატურული ენა მისთვის არ არის რაც მნიშვნელოვანს მარტივი ენით წერს. Და ამიტომაც გამიკვირდა, როცა ეს წიგნი გადავშალე, რომ აქ არის საკმაოდ ხატრული, ასე ვთქვათ, ენა. Да, ერთი ისიც კი ვიფიქრე თავიდან, რომ მე რა როგორ დაუწყია წერა მეთქი, როგორც ასე ვთქვათ, კლასიკოსივით წერს. Და მე ხვდები უკვე, ასე ვთქვათ, რომ ეს არის თომას მანის პაროდია. ხო, და ესე იგი და ამიტომაც სტილი მე მსგავსებულია და მე ძალიან შევეცადე რომ დამემსგავსებინა, ასე ვთქვათ, ეს თომას მანის ქალბატონი დალი ფანჯიკისეული თარგმანისთვის, რომ ასე ვთქვათ, კარგ მკითხველს ესეც არ დაუკარგო, რომ ის თავისით მიხვდეს, რომ აქ რაღაც ხდება. აქ რაღაც ხდება, ამას აქვს რაღაც მიზანი, რომ ის სიტყვები, ის ასე ვთქვათ, სტილი, თხრობის მანერა
რომ ვიღაცას გააგონებს. ეს კავშირი დაინახოს. რომ ეს კავშირი დაინახოს. კავშირი უნდა დაინახოს. არის ძალიან ბევრი, როგორც თქვით, ორი საკაც ჩვენც გვაქვს ძალიან თუნდაც სათაურიდან გამომდინარე ხო იმპულსები არისტოფანე პლატონი ასე ვთქვათ აქვს ფესვები ამ წიგნს ძველ ბერძნულ ლიტერატურაში გარდა ამის ანუ შემოდის შექსპირი ყველა ასე ვთქვათ თუნდაც აი ამ ქალების თვალსაზრისით რომ დავინახოთ რას ფიქრობდით ასე ვთქვათ ქალებზე და რა იყო ქალს როგორ აღიქმებოდა ქალი ასე ვთქვათ ამდენი საუკუნის განმავლობაში და საკითხავია სად ვართ ეხლა? ანუ შეიცვალა რა მე? თუ არ შეიცვალა? და გარდა ამისა ეს არის წიგნი იმაზე თუ როგორ შეიძლება იყოს სხვანაირი გაქვს თუ არა ამის უფლება, მოგცემს თუ არა საზოგადოება ამის უფლებას, რომ იყოს სხვანაირი და არა ჩვეულებრივი. რაღაც სრულიად მონსხული ვარ. აბსოლუტურად და თან მითუმეტეს ესე მიხარია რომ ამდენ ანუ წინასწარო ცოტა ინტელექტუალური მუგბარით ტკბების ამბავიც არის ხა ამდენ ფესვი და ამდენ კავშირი შეიძლება მე რა თქმა უნდა რომ აღფრთოვანებული მკითხველი ვარ ოგატო კარჩუკის მაგრამ ეს წიგნი ჩემთვის და სხვათა შორის ჩემი კოლეგებისთვისაც ამას ყველა აღნიშნავს რომ ეს არის წიგნი რომელიც ძალიან შემოდის შენში და შენში რჩება. იმიტომ რომ არ შეიძლება ეს სურათები რაღაცნაირად დაივიწყარეს ძალიან გრძნობიარე წიგნი, თუნდაც მთავარი გმირიდან გამომდინარე. და რატომ იყო ეს ზედმეტად გრძნობიარე? რატომ არიან იქ ზედმეტად გრძნობიარე ადამიანები? თუმცა არსებობს ასეთი წარმოდგენა, რომ ჭლექი, როგორც ასეთი გრძნობიარე და ინტელექტუალურ ადამიანებს ემართებოდათ. აი არის ეს უბრალოდ ძალიან კარგად წარმოდგენილი და დანახული. ასე რომ ამას თითქოს საკუთარ კანზე გრძნობს, ძალიან უსტატურად აღწერს ამ ყველაფერს. იმიტომაც არის რომ ერთი თვალის მოვლებით, რასაც ესე შევხედე ინტერნეტში, სავსეა სოფლიო პრესა უკვე აი სოფლიო პრესა საოცარ, ესე იგი საფრანგეთმა შეიყვარა ეს წიგნი. იმიტომ რომ არის როდის გამოვიდა ეს წიგნი გამოვიდა 2 წლის წინ ძალიან სწრაფად ითარგმნა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა დიდი ქვეყნები დიდი გამომცემლობები მათ აქვთ ზამის ფინანსური საშუალება რომ ის ძალიან სწრაფად ითარგმნა ხოლმე ყველა დაიწაცეს ფაქტობრივად და თან თემაც ასეთი საჭირბო როტოა, იმიტომ რომ ძალიან თანამედროვე თემაა შიგ განხილული და ითარგმნა გამოიცა და საოცარი გამოხმაურება მოყვა. ყოველ შემთხვევაში მე რაც შემეძლია ვთქვა, ეს არის რომ ჰოლანდიამ და საფრანგეთმა შეიყვარეს ეს წიგნი. საფრანგეთში ამ წიგნის პირველ წარდგინებაზე, რომელიც პარიზში არა, მაგრამ სამნაულში ჩატარდა, იყო 4000 დამსწრე. ანუ წარმოგიდგენიათ, როკ კონცერტი ვერ აგროვებს, ასე ვთქვათ, 4000. ნუ ჩავიდნენ პარიზიდან, რა თქმა უნდა, სხვა ქალაქებიდანაც, არ იყო ეს მარტო სამნაულის მოსახლეობა. და ამის შემდეგ ოგას მოუწია დაახლოებით 4-5 საათის განმავლობაში ავტოგრაფების გაცემა, იმიტომ რომ ხალხი იყო მოხიბლული და აღტაცებული. კრიტიკა ასე ვთქვათ, განხილვა იწერებოდა ყველგან და ოგას ფრანგულად თარგმნელმა თქვა, რომ საოცარი რაღაც მოხდაო, იმიტომ რომ იქ ყოფილა ორი ერთმანეთთან საშინლად დაპირისპირებული გაზეთი და ამ გაზეთებმა ორი ყოველთვის აპირისპირო რაღაცებს აკეთებს. ესე იგი, თუ ერთი გაზეთი აკეთებს, მეორე გაზეთმა საშინელება უნდა დაწეროს, თუნდაც პრინციპის გულისთვის, რომ უნდაც იმ პირველ ტრადიცია ასეთი. ტრადიცია ასეთი და ეს რა ნახა, ასე ვთქვათ, ჩემო თვალებმა, რომ ორივე გაზეთმა აქო არ დაუტოვა ეს შანსი. არ დაუტოვა. და გარდა ამისა, კიდევ ერთი გასაკვირი ამბავი მოხდა, რომ კათფრაგულმა, კათოლიკურმა პრესამ, რომელსაც პრინციპში ეს არ უნდა მოსწონებოდა. არ მინდა ზედმეტი რომ თქვა, მაგრამ ალბათ ანათემაზე უნდა გადაეცა. თქვა რომ აი ამ ქალმა დაგვასწრო, ასე ვთქვა, სათქმელი და რომ ჩვენ ასე ვთქვა ადამიანში ადამიანი უნდა დავინახოთ.
Հոլանդիաս աղտացեմուլի, գիտխելի աղս ձալիան բերի ձերը, բամ գիտխելը բից էր են առամարդո գրիտիկա, գիտխելը բից էր են ուզիարեպ են շտաբեջ դիլվաս հերթվանեց ադամյան սուգամուխմավ է բարի սուզարմազարի Ասենում բոյլո դեպիտ չոնց։ Այդ ուղր մեսի մատլովա մեր վամբպխոմ է, ռոմ խշիրատ արխտեպա ասեմ, ագրամ եսի շմտխուար դիսաց ավտորսաց ումարտլեպս ասետիվ թարգնում սպիրով էպշի, ամիտոմ մատլովա, ռոմ ասե գանեբի ուրեպ, մոգ էտ վելո դեպիտ ծիկս, կամությունվա ինտելեկտի դաստամբավս մալ է, ռոգործույցիտ վելո դեպիտ ծիկս, Ուղմեսի մատլովա.